საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში პარტნიორისგან ძალადობის მსხვერპლი ყოფილხართ? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. ილოცავ. ეს ყველაფერი რატომ არ გამოაცხადა კესარიამ ხმამ ახლა, თუ კი მოხდა ძალადობა შენზე, მით უმეტეს საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში. ეს იყო ჩემს შეყვარებულთან მოხდა ესეთი რაღაცა, არა, ესეც სერიოზული არაფერი. მეც ვარ რაღაცა ძალიან თხელი, მძივებზე აწყობილი კაბა და ნუ რაღაცა გავეხუმრე, რაღაცა წავიკამათეთ თუ რაღაცა, რესტორნიდან გამოვედით და ჩემ ჩავსხდებოდით მანქანაში, ვიჩხუბეთ და აი კაბაზე გამიკეთა ესე ხელი და ანუ სულ დაიშალა კაბა და მე ჩავთვალე ეს ძალადობად, იმიტომ რომ დავრჩი აბსოლუტურად შიშველი, საღამო საათები იყო, ძალიან ბევრი მანქანები მოდიოდა. მოდი პირდაპირ ვთქვათ, ანუ კაბაზე ისე შეგეხო, რომ ხო, ცოტა უხეშად შემოგახია კაბა? ხო, ეს შემოეხა. რეაქცია რა ქონდა? შენი რეაქცია? ნუ მე გავოცდი უცებ თან ბევრი ხალხი და საბედნიეროდ იქვე იყო მანქანა და უცებ მომეცა. ძალიან ლამაზი ხარ, თუ ქონიათ გაუპატიურების მცდელობა შენ მიმართ. კი. პასუხი რა იყო? ან როგორ აირიდე ეს ყველაფერი? იცი, ამ რაღაცა იყო მცდელობა მსგავსი წლების წინ და საკმაოდ კარგად გავართვი თავი და გავუმკლავდი? ძალადობას ქონდა ადგილი? კი.